გამარჯობა, ამ ვიდეოში განახებთ როგორ შეგიძლიათ შეცვალოთ Vice City-ს player-ის მოდელი, ნებისმიერი მოდელით, რომელიც გაქვთ. ამ შემთხვევაში მე გამოვიყენებ Hinata Hyuga-ს skins, რომელიც San Andreas-ის მოდელიდან გადავაკეთე Vice City-სთვის. Შეგიძლიათ ნებისმიერი Vice City-ს მოდელი მოიძიოთ, გადმოწეროთ და ის გამოიყენოთ, ან ამას განმარტებაში ჩავაგდებთ და შეგიძლიათ ეს გადმოწეროთ და გამოიყენოთ. პირველ რიგში Max skin-ის გარდა დაგჭირდება TXT workshop-ი, რომელიც ასევე განმარტებაში იქნება და გადმოწერა შეძლებთ ჩვეულებრივ და რა თქმა უნდა თამაში, სადაც ჩავანაცვლებთ skins. პირველ რიგში გავხსნათ ეს პროგრამა TXT workshop-ი. შემდეგ დავაჭიროთ OpenIMG. შემდეგ შევიდეთ საინსტალაციო ფოლდერში, სადაც GTA Vice City გვქვს დაინსტალირებული. შემდეგ შევიდეთ models papkaში. Და ვირჩიოთ GTA 3.img. ამას რო გავხსენთ, უნდა მოვიძიოთ აქ player. პირველ რიგში ამოგდებს player.dff. მაგრამ სანამ გავაგრძელებდით, ექსტრაქტი უნდა გავაკეთოთ შეგინთან ფაილებს desktop-ზე. ან ნებისმიერ ღილმისაცდომ ადგილზე. Watch players მარჯვენა ღილაკს და replace ჩანაცვლება. შემდეგ შევდივარ desktop, სადაც ჩავაგდეთ ის ფაილები და ვირჩევთ DFF files open. დავველოდებით 1-2-3 და შემდეგ ვეძებთ უკვე \t და ვპოულობთ player.txt. ამასაც ვანაცვლებთ replace, მე უკვე ჩანაცვლებული მაქვს და ვირჩევთ უკვე txt files open. დავლოდებით, კილობაიტები შეიცვლება, დაკლიკებით აქაც შეიცვლება სურათები და უკვე შეგვიძლია გავთიშოთ პროგრამა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში save-ს დავაჭერ. ამის შემდეგ შეგვიძლია ჩავრთოთ თამაში, მაგრამ იქამდე სანამ ჩავრთავთ თამაშს, თქვენთან შეიძლება მიხვდეთ, რომ ჩავრთოთ თამაში, skin-ი იქნება არეული, მოდელი შეიძლება შეიცვალა, მაგრამ ფერები არეული. ამიტომ სანამ ამას გააკეთებდით, papkaში შედით GTA საინსტალაციოში, სადაც GTA გაქვთ დაინსტალირებული. შემდეგ ისე მოდელში, მაგრამ შედით generic-ში. აქ იქნება თქვენთან ფაილი player.bmp. მოგვიძლია ის უნდა იცოდეთ, რომ ეს ფაილი ამუშავეთ აქედან და გადაიტანეთ. რის შემდეგაც უკვე პრობლემა აღარ იქნება skins და ჩავრთოთ თამაში. New game. როგორც ხედავთ, უკვე ჰინატა skin-ია ჩაგდებული, ტომი ვერსიის მაგია. და ამის მაგერ შეგიძლიათ, როგორც გითხარით, გამოიყენოთ ნებისმიერი skin-ი, რომელზეც მოიძიებთ. თუ ეს ვიდეო მოგეწონათ და დაგეხმარათ, აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. და თუ გაინტერესებთ მსგავსი ვიდეოები, ნუ თამაშებზე მოდიფიკაციების გაკეთების ვიდეოები, დავაგრძელო ქართულად დადება და კომენტარეთ როგორი ტიპის ვიდეოს თხილვა გსურთ შემდეგში და ვეცდები გადავიღო. მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.